გურამ ოდიშარია, პრეზიდენტის კატა, ინსცენირებული ფრაგმენტები. მონაწილეობენ ზურაბ ყიფშიძე, ლევან ბერიკაშვილი, ლილი ხურიტი, ანა მატუაშვილი, ვახტანგ ნოზაძე, დათო ხახიძე, ნანა ხურიტი, მერაბ ბრეკაშვილი, გივი ჩუგუაშვილი, ნინო მენთეშაშვილი, მერაბ ოლბაია, სოსო ხაინდრავა. რეჟისორი ზურაბ კანდელაკი. ხმის რეჟისორი აკო ხვიჩია. მეტავ ალექსანდრე მაკედონელის მიერ დამსხვრეული დოქის ნატეხები მაპოვნინა. თავისი ჯარისკაცების წინ რომ დაახეთქა უდაბნოს ქვიშას. წყალი რომ შემოელიათ და მხოლოდ ერთი დოქი წყალიღა რომ დარჩათ. მაკედონელს რომ მოუტანეს ის დოქი, მან კი ჯარისკაცების წინ დაამსხვრია და წყალი დაღვარა. ჩემი ჯარისკაცებივით მეც მწყურვალი უნდა დავრჩებ. მუზეუმს აუშენებთ იმ დამსხვრევებს. საბერძნეთში. არა. ინდოეთში. არა. კაეროს შენობასთან. არა. აქ. აქ. კავკასიაში აუშენებთ. პრეზიდენტის კატა. პრეზიდენტ ჯონ ფიჯერალდ კენედის კატა. ევკალიპტების კორომში უპატრონო წითური კატა იპოვნა. აიყვანა და გულში ჩაიხუტა. ეფერა და კოცნა. კატა მწვანე თვალებს ნაბავდა, შეუსვენებლივ კრუტუნებდა, თავს მკერდზე ადებდა და სახეს ულოკავდა. ისე იქცეოდა, თითქოს მისი ძველი ნაცნობი ყოფილიყო. თავის თანხლებებს უთხრა, კარგად დააკვირდით და მიხვდებით, რომ ბედის წერამ განსაკუთრებულ კატას შეგვახვედრაო. ეს განსაკუთრებული კატა შინ წაიყვანა და შამპუნით დაბანა. რამდენიმე დღეში კატა თავის ძველ მეგობარს, ზინაიდა ნიკოლაევნას აჩუქა. ზინაიდა ნიკოლაევნას შვილის სიკვდილის შემდეგ სახსრები ჰქონდა დახუთული და მოძრაობა ძალიან უჭირდა. მიხეილ თემუროვიჩ, რაზე შეწუხდი? ხომ კარგად ხარ? გარეთ ვერ გნახე და ვიფიქრე, ალბათ ხომ არ არის მეთქი. არა ვარ მთლად კარგად, არა. ან ვალერას შემდეგ როგორ უნდა ვიყო? აი. კლავს ეს რევმატიზმი. ო, ეს იმიტომ, რომ არ მოძრაობ, ნიკოლაევნა, არ მოძრაობ. დაიხუთები ასე, რამდენჯერ გითხარი? ხშირად უნდა ისე იყნო. ხო, მაგრამ ძალიან მიჭირს. ლოკინიდან თითქმის ვერ ვდგები. ნიკოლაევნა, აი, ნახე, ნახე რა კატა მოგიყვანე. უი. აბა, ამერიკაში რომ ვიყავი, ჯონ ფიჯერალდ კენედი მაჩუქა. მართლა? კურნალი კატა, მსოფლიოს ყველა კატების ჯიშებიდან არის გამოყვანილი. ძალიან დიდი ბიოველი აქვს, ძალიან. ყველაფერს მკურნალობს. უპირველესად გულსა და სიზარღვებს, ნერვებს, სახსრებს, ღვიძლს, კუჭს, წნევას, აწესრიგებს. აბსოლუტურად ყველაფერს, გვერდიდან არ მოიშორო. და ნახე, ნახე როგორი თვინიერია. კაფშია უყვარს შენსავით. კიდევ ბედზე ხელის ხშირი გადასმა უყვარს.
უბრალო კატას ახლა კენედები როგორ გააჩერებდნენ. ჯონ ფიცჯერალდ კენედის კატა სპეციალურად მისთვის გამოყვანილი. ხანდახან შეგიძლია ჯონი დაუძახო. ჯონი? ხო. ხან ჯონ ფიცჯერალდი. ხან კიდევ ჯონ ფიცჯერალდ კენედი. აბა გვერდიდან არ მოიშორო პრეზიდენტის კატა და აუცილებლად მოგარჩეს. აი ნახე, ნახე როგორი მოალერსია, ნახე. მოდი ჩემთან, მოდი. აი რა საყვარელია, რა ფუმფულა. აი მიხეილ თემუროვიჩ, დიდი მადლობა. კარგი. დიდი მადლობა. რა საყვარელია. მოდი ჩემთან. ზინაიდა ნიკოლაევნა პრეზიდენტის კატას არ იშორებდა. ერთი თვის შემდეგ ის კატასთან ერთად ჯერ ეზოში, მერე ქუჩაში, შემდეგ კი ზღვისპირა პარკშიც დასეირნობდა. მიხეილ თემუროვიჩ ბღაჟბა. ხრუშოვის მმართველობის პერიოდში 10 წელზე მეტი ხნის განმავლობაში აფხაზეთის საოლქო კომიტეტს ხელმძღვანელობდა, ანუ აფხაზეთის პირველი პირი იყო. ის ბევრისათვის გაუგებარი, სრულიად უცნაური წესით ცხოვრობდა. თითქოს ბუნების ჩაუწვდომელი კანონების წყალობით ძერწავდა თავისსავე ფრიად ეგზოტიკურ პიკანტური თავკაცის სახეს. მთელი ქვეყანა მისი მეგობარი იყო. სრულიად უცნობებზეც ასე ითხოვდა: მეგობარია ჩემია. თავის ერთ მეგობართან ერთად ალფრედ ნობელზე ისე ლაპარაკობდა, თითქოს ნობელი მისი სისხლით ნათესავი ყოფილიყო. მოხიბლული იყო ნობელით, უფრო მეტად კი მისი პრემიით. ბიჭვინთაში არისტოტელეს საფლავს ეძებდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მეოცე საუკუნის ისედაც აჩქარებულ რიტმს თავისი აჩქარებული ნაბიჯებითა და აჩქარებული ცხოვრებით უსწრებდა. გაგარინის პაიეხალი და თვარეზე ამსტრონგის პირველი ნაბიჯი თელს კაცობრიობასთან ერთად მასაც ეკუთვნოდა და ალბათ უპირველესად ეკუთვნოდა, იმიტომ რომ როდესაც ადამიანობის ფენომენ დაიწყებული ეპოქა ადამიანს სხვა გალაქტიკებზე ეძებდა, ის ადამიანს დედამიწაზე პოულობდა და უფრთხილდებოდა. ცოტა შორის პირადად იცნობდა გაგარინსაც და ამსტრონგსაც. ორივესთან ღვინო ყანწით ჰქონდა დალეული, თანაც ვახტანგურად. მე-14 საუკუნეში ბერმა ბონოვენტურუმ აბრეშუმის ქსოვილისაგან ფრთები გაიგეთა. ჩვენთვის და საერთოდ ისტორიისა და მეცნიერებისათვის უცნობი ნივთიერებით გაჟღინთა და ტაძრიდან გადაფრინდა. დაიჭირეს და კოცონზე დაწვეს ბონავენტურო და მისი ფრთებიც ცეცხლს მიცეს. ცეცხლში საშინელი ხმით გასკდნენ ფრთები და რამდენიმე ათეული მეტრის სიმაღლეზე აფრინდნენ, შემდეგ რამდენიმე ასეული მეტრის სიმაღლეზეც, შემდეგ კი საერთოდ გაქრნენ ფალთახეთვიდან და სადღაც უშორეს სივრცეში განაგრძობდნენ ფრენას. ადამიანს ჭირდება ფრთები, აუცილებლად ჭირდება. მე-14 საუკუნეშიც ჭირდებოდა და 22-შიც დაჭირდება. იმ ფრთებს გაუმარჯოს, რომლებიც დაწვეს და რომლებსაც დაწვავენ. და რა თქმა უნდა იმ ფრთებსაც, რომლებსაც დღეს აი ამ წუთას წვავენ. Догоним! We'll catch up. Обгоним! We'll surpass you. И вперёд пойдём. And we'll go forward. Вы можете смеяться над этим. На посмеётесь, когда мы, знаете, обгоним вас и скажем: "Господа капиталисты, до свидания, наш поезд сюда идёт". Хрущёв Никита Сергеевич. Сталинის სიკვდილის შემდეგ საბჭოთა კავშირის ხელმძღვანელი. Араординალური პიროვნება.
ვერიტან და კაპიტალისტურ სამყაროს და მათ განადგურებით ემუქრებოდა. თავისი მმართველობის პერიოდში მსოფლიო რამდენჯერმე დააყენა ომის დაწყების საშიშროების წინაშე. უყვარდა სმა და შავი ზღვის კურორტებზე დასვენება. Калинка, калинка, калинка моя, саду ягода моя. Мерхеуш, зареулис танашемцет мушо. Хрущёвის სტუმრობებს რა დამაგრძელებს? რომელი ერთი გაგიცნობა? სასიფსე კიშტება. როგორ აკეთებ ასე სასიფს? სკვაზიანი მოშნა ესთან. არახს წალივით. ახმედიდა, იქზიანი ეკალათი გამოდიოდა. ეკალას შეჭამდა და 10 წუთში კარგად იყო. ჩვენ ეკალას ზვრითაც კაზმავდით და ეს შველოდა. მიხეილ თემუროვიჩი, რატომ არ გაქვთ მოშენებული ეკალას პლანტაციები? ო, ნიკიტა სერგეევიჩი, ეკალა აბორიგენია, მხოლოდ აქ ხარობს. თუმცა სხვაგანაც კი იხარებს, მაგრამ სხვაგან თავის ანტიპახმელიურ თვისებებს კარგავს. მაშინ აქ მოაშენეთ ეკალას პლანტაციები? მთელი მსოფლიოს ხალხი პახმელიდან ჩვენ მას საბჭოთა ეკალამუტა გამოიყვანოს. ამისათვის ნიკიტა სერგეევიჩ, აი რაღაც განსაკუთრებული პირობებია საჭირო. რა პირობები? როგორ გითხრათ, ჩაიმ და თამბაქომ დაგუპა ნიკიტა სერგეევიჩ. კოლონიური კულტურებია. გამოგვიფიტეს მიწა, წებოვნება დაუკარგეს, აი სიმინდი სხვა, აძლიერებს ნიადაგს, კრავს, ამდიდრებს. აი თქვენ როგორც ბრძანეთ ნამდვილი მინდვრის დედოფალია ნიკიტა სერგეევიჩ, სიმინდთან ერთად ეკალას პლანტაციებსაც მოვაშენებდით თუ? რა თუ? აი ნიკიტა სერგეევიჩ, თუ თამბაქოსა და ჩაის წარმოების გეგმას შეგვიმცირებთ, მაშინ აუცილებლად მოვაშენებთ ეკალას პლანტაციებს. გავითვალისწინებთ ამ თხოვნას. ო, მადლობელი ვიქი. აფხაზეთს შევუმცირებთ ჩაის და თამბაქოს წარმოების გეგმას და შეიძლება სულაც გავუქმოთ. თუ ამას საჭიროება მოითხოვს. თავარია ეკალას პლანტაციები მოშენდეს. მან სოფლიო პახმელის გარეშე. ეს ჩვენი იდეოლოგიის პროპაგანდას ხელს შეუწყობს. დიდი მადლობა ნიკიტა სერგეევიჩ, დიდი მადლობა. ნიკიტა სერგეევიჩ, ნიკიტა სერგეევიჩ, თქვენ გაიცანით. ცაკვა შაკიროვნა ხონელია. თამარ მეფის პირდაპირ შთამომავალი გახლავთ. ნიკიტა სერგეევიჩ. ბედნიერი ვარ თქვენი ხილვით, ნიკიტა სერგეევიჩ. ნიკიტა სერგეევიჩ, გათხრათ ეს კი ჩვენი ეპოქის უდიდესი მეცნიერი სოსო კაპანაძეა. ჩემი ძუძუმტე, ჩემი ძუძუმტე. ძალიან კარგი. მეცნიერება ჩვენი მთავარი იარაღია. რითაც უნდა დავამარცხოთ სოფლიო იმპერიას. რასაკვირველია, რასაკვირველია. ერთი წუთით, ერთი წუთით, მაწვილებო, ერთი წუთით, ძვირფასო სტუმრებო. მინდა შემოგთავაზოთ ჩვენი მშობლიური პარტიის გენერალური მდივნის საყვარელი ნიკიტა სერგეევიჩის სადღე გრძელო. დიდხანს იცოცხლეთ ნიკიტა სერგეევიჩ, დიდხანს, ჩვენი დიადი სამშობლოს სადიდებლად დიდხანს იცოცხლეთ. მადლობ, მადლობ, მადლობ. გაგიმართო, ძირფასო ნიკიტა სერგეევიჩ. ნიკიტა სერგეევიჩ, დიდებული ღვინოა, დიდებული გთხოვთ, გთხოვთ, გაგიჯეთ არინანე. აწით მეცდავლე, ხო? შევისით. მიხეილ თემუროვიჩ, ჩემზე 18 წლით უფროსი ხართ და ძუზუმტეები როგორ ვიქნებით? ან ცაკვა შაკიროვნა როგორაა თამარ მეფის შთამომავალი? ხრუშჩოვმა რომ გაიგოს. ეხ, სოსიკ, სოსიკ, კარგი მეცნიერი ხარ, მაგრამ არ იცი როგორ გაუკეთო ულახს ოყნა. ხრუშჩოვი ყველაზე ადვილად სიმბოლოებს იჯერებს, გესმის?
Кавказия, Зузумтеоба, Тамар Мепе. Маз легенде бисчиртеба. Дагвирди. Дагвирди, როგორ უყურებს საკვაშაკი რომას ოქროს ფერქოშებს. Ага, ტყუილად ხომ არ უყიდდი ამ ქოშებს. ოქროს ქოშები ხომ Тамар Мепესთან მისი პირდაპირ შთამომავლობის ერთ-ერთი უტყვარი დასტური და ნიფთ მტკიცება. გასაგებია, სოსი. Такво, шедевоса. Каргия. Ра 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 ра. Такво, шакива, гокса. Лай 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 лай. Никита Сергеевич, кто у вас ну гетвит? Лай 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 лай. Ахсане, эби! Ахсане! მას შემდეგ, რაც ბღაჟბა პირველი მდივანი აღარ იყო, 1965 წლიდან მიხეილ თემროვიჩი და სოსო კაპანაძე ერთად მუშაობდნენ ხან სუბტროპიკულ კულტურათა სოხუმის ფილიალში, ხან იმავე ინსტიტუტის ექსპერიმენტულ მეურნეობაში, ხან გვანდრაში, ხან გულრიფში, ხანაც აჩიგვარაში. ის ხომ გენეტიკოსი იყო. მიხეილ თემროვიჩი გადაიცვამდა თუ არა თეთრ ხალაც მორჩა. სხვა ყველაფერი ავიწყდებოდა თავისი მცენარეების გარდა. ყველაფერი თვითონ უნდა დაენახა. შემოწმებინა, შეედარებინა. სოსო კაპანაძესთან ერთად საათობით იკეტებოდა ლაბორატორიაში. თავდაპირველად ციტრუსების ყინვაგამძლე ჯიშების გამოყვანაზე მუშაობდნენ. შემდეგ სხვა საქმეებზეც ირჩებოდნენ გლობალურ დათბობაზე. მოსალოდნელი წყალდიდობების პროგნოზირებაზე, შავი ზღვის ფსკერზე დაგუბებულ გოგირდ წყალბადსაც სწავლობდნენ. თავიანთ შრომებს განსაზრდელად სხვადასხვა ქვეყანაში გამართულ გენეტიკოსთა კონფერენციებს თავაზობდნენ. El mismo que ataca a los demás en nuestras costierras. Fidel Castro. Y por eso decimos y proclamamos. მასზე არაფერს მოგახსენებთ, რადგან მის შესახებ თქვენთვის ყველაფერი ცნობილია. Podré contar. Ამხანაგი ფიდელი. El movimiento revolucionario en cualquier rincón de la tierra. Amarade, Fidel. Кастро ბიჭვინთაში ხრუშოვმა ჩამოიყვანა. მაშინ ღაშბას დაცვაში მუშაობდა. მიხეილ თემუროვიჩმა ისინი ლიხნში დაბადეშა. თამადა, რა თქმა უნდა, ღაშბა იყო. ლიხნურ წითელ ღვინოს სვამდნენ. ერთ-ერთი ალავერდი თემუროვიჩი ხანწით კასტროსთან გადავიდა. არ მახსოვს რასაც გეგზელო თქვა. Кастро უკვე ვარიანტ იყო ნასვამი და კანცი არაფრით არ დალია. ხრუშოვმა ფექსზე ძლივს რომ იდგა, მე მომეცით ეს კანცი. კუბელები ცუდი მსმელები არიანო, მე დავლეო. ხრუშოვს უკრაინკა ეცვა და თეთრი შარვალი. ხრუშოვმა ვერ დალია ის კანცი და ნახევარი კანცი წითელი ღვინო ზედ გადაისხა. მისმა დაცვამ უმალ თავისი აგარაკისკენ გააქანა. კასტრო კი დარჩა. ღამის პირველი საათი იყო. კამარადე ფიდელ, შენ სოხუმი არ გინახავს? წავიდეთ, ნახეთ რა ქალაქია. ჰავანასაც გავს. იქაც გვაქვს კოლონიური არქიტექტურა. ერთ საათში დავათვალიერებთ ყველაფერს. დაცვა რა სიტყვის? ზეგ მინდიხართ, კამარადე ფიდელ. აფხაზეთში შეიძლება მხოლოდ რამდენიმე წლის შემდეგ ვესტუმროთ. წამოდი, ნახე.
ნახე რა გენიალური ქალაქია სოხუმი. დაიყოლია კასტრო. დაიყოლია ცეკას დაცოც. ეს კი არ იყო უბრალო საქმე. გავქანდი სოხუმისკენ. პარტიზანულად, მალულად. ხომ კარგი ქალაქია სოხუმი. მართლაც საოცარია. ხომ გავს ჰავანას. ჰო, ოღონ ჰავანა უფრო დიდი ქალაქია. კი, მაგრამ სოხუმი პატარა ჰავანა. უცებ თეატრის მახლობლად გრიფების, გრიფონების და ურჩხულების შადრევანთან შუაღამის სიჩუმეში ბაყაყების მაგაიზო. შადრევანი გამორთული იყო, არ ხმაურობდა და ამიტომაც ბაყაყების ხმა სასწოდებოდა. გამიკვირდა, იქ ადრე არასოდეს გამიგონია ბაყაყების ხიკინი. რა თქმა უნდა, არც ღაჟბა ელოდა ბაყაყებთან შეხვედრას, მაგრამ არ დაიბნა. ეს ბაყაყების ხმებია თუ მეჩვენება? ხო, ბაყაყების. ეს ჩვენი სიამაყეა. ჩვენი წმინდა ბაყაყები და ამიტომაც ისინი გამოსაჩენ ადგილებში ყავს. იშვიათი ჯიშის ბაყაყებია, რომელიც მხოლოდ აფხაზეთში გვხვდება, ჩვენი აბორიგენია. ამ ჯიშის ბაყაყს სასტუმრო ბაყაყი დავარქვით. გასწიბაია. ო, ეს რა ფანტასტიკური ბაყაყები ყოლია. დიახ. ძალიან საწკენია, რომ ფიდელი ცოცხალი აღარაა, თორემ ცოცხალი რომ ყოფილიყო, ნამდვილად იტყოდა. ვიყავი სოხუმში და სასტუმრო ბაყაყებსაც მოგუსმინე. ახლა მოდით, ის ფრინველები, ის ძუძუმწოვრები და ის მწერები ვახსენოთ, რომლებმაც ვერ მოახერხეს და თავი ნოეს კიდობანს ვერ შეაფარეს. მათ შორის იყო კამეჩიც. მაგრამ კამეჩი იხსნა იმან, რომ მან ნოეს სახელი ამოიფხავა. კიდობანი ისის იყო წყალში უნდა შეცურებულიყო, როდესაც ნოეს კამეჩის ნოე შემოესმა. და მან შეიყვანა კიდობანში კამეჩი. სხვები კი წარღვნას შეეწირნენ. შეიძლება იმიტომაც, რომ მათ არ იცოდნენ, როგორ ამოებხალვათ, ეგალობათ, ეჭიკჭიკათ, ეღმულათ, ეძახათ ნოე. ახსენოთ ისინი. მაშინ უბედურები, დღეს კი იმაცავით ბედნიერები, რომლებიც არასოდეს დაბადებულა. შეხედე როგორი საათი მაქვს. ხის? ხო, ხედავ როგორი ღარიბი. ნორმალური საათიც კი არ გამაჩნია. ხის საათი მაქვს მხოლოდ. ხის? მაგრამ ხოში მინმა მაჩუქა ვიეტნამში. თუ არ გეცოდე. დაჩი, ასეთი ღარიბი. არა, შენ? შენ ქვის გული გაქვს, როგორც ყველა ლამას ქალს. ნო, ცენჩკო, იო
Ох, Танечка, шенгаги марчус. Კომკავშირის გალის რაიკომის მდივანმა გულრიფშის რაიონის სოფელ მერხეულის რესტორან მერხეულის სიახლოვეს გორაკს შეფენილ მცირე ტყეში კომკავშირელი ქალიშვილი გააუპატიურა. კომპარტიის გალის რაიკომის ბიურომ კომკავშირის მდივანი თანამდებობიდან გაათავისუფლა და პარტიის რიგებიდანაც გარიცხა. მიხეილ თემროვიჩმა მოითხოვა იმ კომკავშირელის საქმე საოლქო კომიტეტის ბიუროს ხდომაზე განეხილათ. ბიუროს მომხდართან დაკავშირებით დეტალური და ვრცელი ცნობა კომკავშირის გაგრის რაიკომის მდივანმა ახალგაზრდა ქალბატონმა წარუდგინა. ინფორმაციაში ხშირად მოიხსენიებოდა რესტორანი მერხეული, სადაც კომკავშირელმა ჭაბუკებმა აფხაზეთში დასასვენებლად ჩამოსულ ქალიშვილებთან ერთად მოილხინეს. ასევე ხშირად, ასე ვთქვათ, ფიგურირებდა რესტორანს მიმდებარე გორაკი და ტყე. თქვენ კარგად შეისწავლეთ ის ეგრეთ წოდებული გაუპატიურების ადგილი? რა თქმა უნდა, მიხეილ თემუროვიჩ. ესე იგი, როგორც თქვენ მოგვახსენეთ, ის ვითომ გაუპატიურება ფერდობზე მოხდა? რატომ ვითომ გაუპატიურება, მიხეილ თემუროვიჩ? იქ მართლაც იქნა ჩადენილი ძალადობრივი სექსუალური აქტი. არ მჯერა, ვერ დავიჯერებ, არა. თუნდაც იმიტომ, რომ თქვენ არ შეგისწავლიათ ფერდობის დახრილობა. დახრილობა არ შეგისწავლიათ. მისი დაქანება, დაფერდება. კი, მაგრამ ფერდობი ჩვეულებრივი ფერდობია. თავისთავად დახრილია. მეტი რა უნდა შეგვესწავლა? როგორ თუ რა? თქვენმე მაოცე, თქვენ ახალგაზრდა პერსპექტიული, დავამატებ, სიმპათიური ქალიშვილი ხართ. მომავალი თქვენია. ეჭვიც არ მეპარება დაწინაურებაც გელით და ფერდობის დახრილობა არ შემოწმეთ? კი, მაგრამ რატომ უნდა შეგვემოწმებინა? აი, თუნდაც რამდენი გრადუსითა ფერდობი დაქანებული? უნდა დაგედგინათ ფერდობის დახრილობის გრადუსი. ხომ არსებობს შესაბამისი ხელსაწყოები? კი, მაგრამ მიხეილ თემუროვიჩ, რისთვის იყო ეს საჭირო? როგორ თუ რისთვის? აი, მაოცებ ძალიან, აი ერთხელ კიდევ გამაოცებ. აბა კარგად, მომისმინეთ. თუ ფერდობის დახრილობა 45 გრადუსზე მეტია, იქ სექსუალური აქტის ჩატარება შეუძლებელია. ესე იგი, ასეთ სიტუაციაში მამრი ვერა და ვერ შეძლებს მდედრის გაუპატიურებას. მამრი ჩამოსრიალდება. ნებისმიერი მამრი ჩამოსრიალდება. კომკავშირის მდივანიც კი. ის კი არა, საცოდავ მდგომარეობაში ჩავარდება. 45 გრადუსი.
დაიმახსოვრეთ ეს ვინცობა გამოგადგეთ მომავალში. ასე რომ იმ სიტუაციაში შეუძლებელი იყო იმ საქმის გაკეთება, რაზედაც დღეს ამდენი დრო დაგვაკარგინეთ ძვირფასო ამხანაგო. მე კარგად ვიცნობ მერხეულის მიდამოებს. სულ ფეხით მაქვს იქაურობა მოვლილი. განსაკუთრებით კარგად ვიცი ის გორაკი და ტყე. ამხანაგებო, მე მაინც მაქვს მცირეოდენი ეჭვი, რომ მერხეულელი გმირი თლად სწორად არ მოქმედებდა. მაგრამ ახლა პარტიის რიგებიდან გარიცხვას მაინც არ იფსახურებს. გალელი ამხანაგებიც მას ზომაზე მეტად მკაცრად მოექცნენ. ამიტომაც შემომაქვს წინადადება, აღვადგინოთ ის პარტიის რიგებში და გავგზავნოთ უმაღლეს პარტიულ სკოლაში, სადაც იმედია კარგად შეითვისებს უმაღლეს პარტიულ ეთიკას და ასევე ისწავლის, თუ როგორ უნდა მოეპყრას ნამდვილი კომუნისტი ქართს. შეხედეთ ფრინველებს ცათაში. არც ხნავენ ისინი, არც თესავენ, არც მოიმკიან მოსავალს, არც აცხობენ პურს, მაგრამ მაინც მამა ღმერთი კვებავთ. შეხედეთ კაცობრიობას, სულ ომობს და აჩხლობს. ადამიანები ხოცავენ ერთმანეთს, მაგრამ მაინც, მიუხედავად ამისა, მამა ღმერთს უყვარს თითოეული ჩვენთაგან. თუმცა გულნატკენს ხანდახან თვალებზე ცრემლი ერევა. იმ ცრემლებს გაუმარჯოს. მიხეილ თემუროვიჩ, თქვენ მხოლოდ რესტორნებს აშენებთ, საავადმყოფოებს კი ყურადღებას არ აქცევთ. ძვირფასო, ამას იმიტომ ვაკეთებ, რომ რესტორნებში ჯამრთელი სასმელ საჭმელია და რაც მთავარია, ხალხი ერთობა ხიარულობს, ცეკვავს, მღერის. ურთიერთობის საუკეთესო საშუალება აქვს და რაც კიდე უფრო მთავარი, ანუ უმთავრესია, რესტორნების მოყვარულები თითქმის არავადმყოფობენ. და განა, რა არის ჩემო ძვირფასო ამაში ცუდი, ა? მიხეილ თემუროვიჩ, არ გეშინიათ, რომ როდესაც პირველი მდივანი არ იქნებით, თქვენ გაგიხსენებენ მხოლოდ როგორც რესტორან მშენებელს? კარგია, მე ამით მხოლოდ და მხოლოდ ვიამაყებ ჩემ უმშვენიერესო. ახლა მოდით თვითონ ღვინოვად გეკცევოთ. სასმელი, რომელიც უკვე 5000 წელზე მეტია, რაც ბრძნულად აწესრიგებს ურთიერთობას ქალებსა და კაცებს შორის. ტაიდაი კასიო იაპონელი მილიარდერი იყო. მილიარდერი, რომელიც ჩაის ბიზნეს წარმართავდა. ის მოსკოვში გაიცნო მიხეილ თემუროვიჩმა საერთაშორისო სიმპოზიუმზე სასტუმრო კოსმოსის რესტორანში. ტაიდაი კასიო თანაშემწეებთან ერთად ცეილონის ჩაის მიირთმევდა. შეიძლება შემოგიერთდეთ ტაიდაისთან? დაბრძანდით. მადლობთ. ცეილონის ჩაის მიირთმევთ? დიახ. მოგწონთ ცეილონის ჩაი? ო, რაც კარგია, კარგია. მიირთმევთ? მადლობთ, მაგრამ მე მხოლოდ ამ ჩაის ვსვამ. თუ შეიძლება, აი ეს ჩაი დაგვიმზადეთ. ზუსტად იმ პროპორციით, როგორც ცეილონის ჩაის ამზადებს. გასაგებია. ეს სადაური ჩაია.
აფხაზეთის ჩაია. სადაური? აფხაზეთის ჩაი. უშგულის ჩაი შევარქვით. უშგულის? დიახ, უშგული ჩვენი ფუძეამა. კავკასია. აა, მივხვდი, მივხვდი, მივხვდი. კავკასია, კავკასია. ჩვენ თქვენგან განსხვავებით რამდენიმე ფუძეამა გვაქვს. თქვენი ჩაი მზად გახლავთ. ო, მადლობთ, დიდი მადლობა. თქვენს ხომ არ გასინჯავდით, დაიდაისან? სიამოვნებით. აა, დაიდაისან, ეს ჩვენებური სამურაების საყვარელი სასმელი იყო. აღვადგინეთ, გადავარჩინეთ. ამ ჩაის მხოლოდ ჩვენი წყალი და ჩვენი ჰაერი აძლევს სრულყოფილ გემოს და არომატს. ხო? დიახ, დიახ. მიხეილ თემუროვიჩის საყვარელ მოცნარევ ჩაის უცნაური სურნელი დაკრავდა. გამხმარი მოცვის სურნელი. ტაიდაი კასიოს სვამდა და თან სადღაც შორეთში რომელიღაც წერტილს მიშტერებოდა. მიხეილ თემუროვიჩი ვერგებულობდა, მოსწონდა თუ არა ტაიდაი კასიოს უშგულის ჩაი. იაპონელი მილიარდერი უშორეს წერტილს არაშორებდა თვალს, თან უშგულის ჩაის სვამდა. მიხეილ თემუროვიჩისთვის სრულიად გაუგებარი იყო, რას ფიქრობდა უშგულის ჩაიზე ტაიდაი კასიო. აფხაზეთში მიიპატიჟა. ასე დაშორდნენ ერთმანეთს. 10 დღის შემდეგ ტოკიოდან დეპეშა მიიღო. 9 ივლისს სოხუმში ვიქნები. ტაიდაი კასიო. სოსიკ, ჩამოდი სოსიკ. 2 დღეში აქ იქნება გესმის სოსიკ, ჩემო ძვირფასო აკადემიკოსო. სასწრაფოდ უშგულის ჩაი. როგორ რანაირად წარმოუდგენელია. ნუ გეშინია სოსიკ. მოცვიც გვაქვს. მანდარინის გამხმარი ყვავილებიც გვაქვს და ჩაიც. გაუმარჯოს უშგულის ჩაის. ჩამოდის იოსებ სპირიდონოვიჩ, ჩამოდის. არა, არ მეგონა რას ვიფიქრებდი. ორა საინტერესოა ეს ცხოვრება, მაგრამ თავარია პროპორცია ზუსტად დავიცვათ. ესე იგი 30% მანდარინის გამხმარი ყვავილები, 10% გამხმარი ლურჯი მოცვი და დანარჩენი 60% ჩვენი ჩაი. ესე იგი ხვალდილით ჩვენს ნაკვეთზე ჩაის ახალი ნერგები ჩააყრევინეთ. მიხვდებიან რომ ეს ქართული ჩაის ნერგებია და სხვა არაფერი? არა, უშგულის ჩაისა. თავარია შთააგონო შენ თავს რომ უშგულის ჩაისა და ყველაფერი რიგზე იქნება. მაშინ ისიც ირწმუნებს რომ უშგულისა. იაპონური ტრადიციების კაცია სხვანაირად ვერ ციფიქრებს. ეს ჩვენი ტბა, ბებეისირის ტბა. აქ მდებარეობს ჩვენი საცდელი ნაკვეთი. აქ გამოიყვანეს უშგულის ჩაი. თქვენ დრო არ აგაქვთ აიდეის ანთორემ, ჩვენს მყინვარწვერებს გაჩვენებდით. ბებია ჩემი მთიელი იყო, სვანი. არის ასეთი ხალხი. იქ გამოიყვანეს პირველად უშგულის ჩაი. ეს ჩვენ წელთაღრიცხვამდე მეორე საუკუნის პირველ ნახევარში მოხდა. ეს მეომრების ჩაია, უშგულის ჩაი. კაც სიმამაცეს მატებს და მამაკაცურ ენერგიას უშვით მაგებს. თუ შეიძლება ახლა ჩაი გავსინჯოთ? ხო, ხვალ დილით მივფრინავთ. ჯერ სუფრასთან უნდა დავისვენოთ ყველამ ერთად, მხოლოდ მერე ჩაი. ასეთია აქაური ტრადიცია. ხო, რადგან ტრადიცია. დაბზანდით, დაბზანდით, დაიდაისან. აი ეს მიირთვით, იაპონური ფაიფურის სინზე რომ აწყვია. მაბადეთ, ღვინოს ვერ დავლევ. გთხოვთ, გთხოვთ.
ხო, თუ არს ნუგვეტყვით. ეს ჩვენი საუკუნეებ გამოვლილი ტრადიცია. ტრადიცია კი მოგეხსენებათ წმინდათა წმინდად, აი და ისან. ხო, ვეცდები არ დავარღვიო თქვენი ტრადიცია. ეს თქვენ ჩამობრძანებას გაუმარჯოს. კეთილი იყოს თქვენი ფეხი ჩვენს მიწაწყალზე. ეს რას ნიშნავს? თქვენ ჩაისმის ტრადიცია გაქვთ. ჩვენ ღვინის. ჩაისმისას თქვენ უფრო მდუმარებთ. ჩვენ სადღეგრძელოებს ვამბობთ. თქვენი დუმილი და ჩვენი სიტყვები ორთავე ადამიანთა ურთიერთგაგებასა და დაახლოებას ემსახურება. ო, გასაგებია. და ესან, ახლა მე მინდა შევსვა იაპონელი და საბჭოთა ხალხების მეგობრობის სადღეგრძელო. ეს ხალხები უხსოვარი ჟამიდან მეგობრობდნენ. და ესან, სამწუხაროდ მეორე მსოფლიო ომში ჩვენი დაპირისპირება გაუგებრობა იყო. ის დაპირისპირება ჩვენი მეგობრობის გამოცდა იყო. და ჩვენმა ურთიერთსიყვარულმა ამ გამოცდას გაუძლო და არ შედრკა. მეც ვიბრძოდი მაშინ. მეც ვიბრძოდი. ოღონდ დასავლეთის ფრონტზე. მეც დასავლეთის ფრონტზე ვიბრძოდი. ეს როგორ? ჩვენი დასავლეთი. თქვენი აღმოსავლეთია. თქვენ კამიკაძე ხომ არიყავით? კამიკაძე რომ ყოფილიყავი, ამ სუფრასთან არ ვიქნებოდი. მართალი ბრძანდებით, მართალი. კამიკაძე ქართული გვარია. სოხუმში და გალში კამიკაძეების 12 ოჯახი ცხოვრობს. კამიკაძე ღვთიურ ქარს ნიშნავს. ო, ეგ არ ვიცოდი. მეგრულათაც ზუსტად ასეა. ოღონდ შეცვლილი წყობით. ქარი ღვთიური. აი ასე. აფხაზურად კამიკაძე სხვა გვარა ჟღერს. თქვენი საკე ხოკუს გავს. ჩვენი ღვინო კი აზიური ლექსივით ვრცელია. კი, მაგრამ ომარ ხაიამი? ომარ ხაიამის ლექსიც ვრცელია. ოღონდ ორიგინალი. თარგმანი შემოკლებულია განსაკუთრებით იაპონური თარგმანი. და ესან, სპარსულად თუ წაგიკითხავთ ომარ ხაიამი? არა, მე სპარსული არ ვიცი. ო, სამწუხაროა, სამწუხარო. საკე გაელვებასავითა. ღვინო კი მზიან, გრძელ დღესავით. ჩვენს ლაბორატორიაში დედამიწის ხუთივე კონტინენტის მიწის სინჯი გვაქვს. პირადად მე ჩამოვიტანე ტაიდეისან. ხუთივე კონტინენტის მიწა ერთნაირი შემადგენლობისა. წყალიც. ხუთივე კონტინენტის მცხოვრებთა სისხლიც გვაქვს შესწავლილი და კიდევ ერთხელ დამტკიცდა, რომ ყველას ერთი სისხლი გვაქვს. ძმები ვართ ყველანი. ოღონდ ესა ჯერ ყველამ არ ვიცით ეს სამწუხარო. ეხლა ერთ უძველეს იაპონურ ამბავს გავიხსენებ. ერთი ბატონი მეორეს ებრძოდა. ის მეორე გორაკზე იჯდა. დაბლა ველებზე მათი სამურაები ხოცავდნენ ერთმანეთს. პირველი გორაკისაკენ გაიჭრა ცხენით, ჩაუქროლა მეორეს და ხმალი მოუქნია. მეორემ საბრძოლო მარაოთი მოიგერია მისი შეტევა და იმ წამს შეთხზული ლექსი შესძახა. ხოკუ. ამის შემდეგ პირველი ჭენებითვე დაეშვა ძირს და თავის სამურაებს ბრძოლა შეაჩერებინა და მათთან ერთად დაბრუნდაში. დაიდეისან, თქვენ ხომ არ გახსოვთ ის ხოკუ? არა. არა, რაღაც არ მახსოვს. აი ის ხოკუ. ჭასთან ბადიას ღამით სურო შემოხვევია. მე მეზობლისას მივდივარ წყალზე. ხო. ჩემი შორეული წინაპარი. გენიალური მწერალი სულხან საბა ორბელიანი იყო. მან წიგნი სიბძნე სიცრუისა დაწერა.
აიდაი კასიოს ცრემლი მოერია. ბანკეტის შემდეგ ნაძვების ჩრდილში გადაინაცვლეს. თეთრ ლურჯზოლებიან შეზლონგებზე წამოწუნენ. ორი საათის განმავლობაში ისვენებდნენ. შემდეგ უშგულის ჩაის დეგუსტაცია დაიწყო. ბებეისირის აკადემიის ტიტეისტერები სოხუმიდან ჩამოყვანილი 20-25 წლის ქერათმიანი გოგონები იყვნენ. მათ ჩინური ფაიფურივით კრიალა სახის კანი და ლურჯი თვალები ჰქონდათ. შავი კოლგოტკები და მოკლე კაბები ეცვათ. ტაიდაი კასიო რაღაცნაირი შეუცნობელი სევდით ადევნებდა თვალს ქერათმიან ტიტეისტერებს. Excellent! დეგუსტაციის ბოლოს გაისმა ერთ-ერთი იაპონელი ტიტეისტერის ხმა. Excellent! გალობასავით გაიმეორეს მიხეილ თემუროვიჩის ტიტეისტერებმა. შემდეგ უშგულის ჩაის ნარგავები დაათვალიერა ტაიდაი კასიო. უკვე საღამოვდებოდა, მზე ზღვაში ეშვებოდა. დუმარედ გახედა ჩამავალ მზეს ამომავალი მზის ქვეყნის შვილმა. იაპონიისკენ მიცოცავდა მზე. მე უშგულის ჩაის 1,000,000 ნერგი მინდაო, ტაიდაი კასიო. ერთ წელიწადსა და 5 თვეში გამოგიგზავნითო, შეპირდა მიხეილ თემუროვიჩი. ტაიდაი კასიო, მისი თანაშემწეები და ტიტეისტერები მეორე დილით გადაფრინდნენ. ორ კვირაში 50,000 ამერიკული დოლარი გამოაგზავნა ტაიდაი კასიო. ერთი წლისა და 5 თვის განმავლობაში უშგულის ჩაის ნერგების მიღების პარალელურად კიდევ 3,000,000 ამერიკული დოლარის გამოგზავნა საპირებდა. მაგრამ დაიწყო ომი. მეომრები შემოესივნენ ქაურობას. კიდევ მეომრების მსგავსებიც. კიდევ მეომრების მსგავსების მსგავსებიც. ომმა ყველაფერი წაიღო. აბსოლუტურად ყველაფერი. ომმა ყველაფერი წაიღო ომის კაცების ხელით. ისინი ბლომათ იყვნენ. არავინ იყო მათი შემჩერებელი. ვერც მიხეილ თემუროვიჩმა მოახერხა ეს. ტაიდაი კასიოც აფხაზეთის ომის დროს გარდაიცვალა ტოკიოში. მეორე მსოფლიო ომში რამდენჯერმე დავიჯერე. ყველაფერი ვნახე, მაგრამ ასეთი შეგრძნება არასდროს მქონია. თითქოს სხვა პლანეტაზე მოხდი. ეს რა მემართება? მიშველე სოსიკ, მიშველე. გვანდრასთან ფრონტის ხაზი გადიოდა. ხანდახან ძალაუნებურად წარმოიდგენდა, როგორ კარგავდა სირბილეს მისი გვანდრას სახლი. როგორ მოგუდულად სკავწკავებდა პატრონის მიერ გაგდებულ განწირული ძაღლებით. გული ჩუმეთდა მაშინ, ღონსულ სხვანაირად. გვანდრა და მისი ზმრა. ჩემს თავს ზემოთ მოჩურჩულე ვარდისფერი ღამე შუაში გაჭრილ უზარმაზარ საზამთროს გავდა. ბაჯაღლობოს უსებიანი ვარსკვლავები კი საზამთროს კურკებს. მე სხვაში ვიდექი. ხელში ჭიქა მეჭირა. ჭიქაში შავი ღვინო ესხა. სუბუქად ვიყავი მთვრალი. სადღეგრძელოს ვამბობდი და ჩემსავი ზღვაში მდგარი ხალხი სულგანაბული მისმენდა. დილით ვერაფრით ვერ გავიხსენე, რა სადღეგრძელოს ვამბობდი.
მისი სახლის წინ მდგარი პალმა ცეცხლმა დაფერფლა. ცეცხლი გამხმარი ბალახებიდან გამოიქცა. წამებში შემოეჭდო პალმას. ააცოცდა. გადიდდა და გაძლიერდა. სოსიხ, ნახე. ძველი საუკუნე დაგვიბრუნდა. ლამპა, სანთელი. ღმერთი ძალიან შორსაა, სოსიხ. ძალიან შორს. ანდრე, სიკვდილის მეშინოდა. ჩემო ციცინა თელა. ეხლა დაფრინა ნელა ნელა. ახლა სიცოცხლის მეშინია. ნათლისღების წინადღის შემდეგ დავხუჭავ თვალებს. შენ უნდა თქვა გამოსამშვიდობებელი სიტყვა. შენ უნდა გააგებინო ყველას, ვინც ვიყავი. გესმის? მიხაილოვის სასაფლაოზე დამასაფლავე, სოსი. დედა ჩემის გვერდი. არ მინდა პანთეონია. მაშინებს მარმარილო. უბრალო სასაფლაოს ბალახი მირჩევნია. შენ ხომ იცი, სოფელი მომენატრა, სოსი. ხის ძველი სახლის სურნელი. სიკვდილის შემდეგ ხანდახან ნიშნებს მოგცემ. დააკვირდი ხეებს, კიდევ ძაღლებს და კატებს. გულისყურით დააკვირდი და უმალ მიცნობ. სიკვდილი დიდი ქეიფია. უზარმაზარის უფრა უამრავი ხალხით ნელ-ნელად ვრები. განა მომაკვდავი ხარ, არა, თრალი კაცი ხარ ჩვეულებრი. განა ღვინით, წლებით, დიდი ქეიფია, დიდი. რა მძიმე იქნება პახმელია, სოსიკ. საუკუნის დასასრულამდე 7 წელი დარჩა. რა ბედნიერი რიცხვია 7. ჩემო ციცინათელა. ნათლისღების მეშვიდე დღეს გარკვევით გაიგონა თუ როგორ უთხრა გალიაში მოცახცა ხემისმა უკანასკნელმა ჩიტმა ღმერთს. მარტო ადამიანის ხომ არ არის ეს პლანეტაო? საყვედურს გავდა. უფრო ზუსტად, საყვედური იყო. უკანასკნელად სწორედ იმ ჩიტს ელაპარაკა. მერე არავისთვის უთქვამს სიტყვა. მოკვდა ჩიტი. დილით გარდაცვლილი ნახეს, იატაკზე იწვა გვერდულად, საწოლთან. ნაბადი ჩაებღუჯა, იღიმებოდა. შარვლის ჯიბეში 3 ცალი თესლი უპოვნეს. უცხო თესლი. იქნებ ყვავილის, იქნებ ხის. მისი დაგრძალვის დღეს მიხაილოვის სასაფლაოსკენ მიმავალ მცირერიცხოვან პროცესიას ზინაიდა ნიკოლაევნაც მიყვებოდა. ხელში პრეზიდენტის კატის შვილიშვილის შვილიშვილი ეჭირა. ისიც დიდი წინაპარივით წითური იყო. მასაც ჯონ ფიჯერალდ კენედი ერქვა და რა თქმა უნდა მკურნალი იყო ისიც. ღამით გამონათა მთვარემ. იმ ღამინდელი მთვარე არ იყო ჩვეულებრივი მთვარე და ამიტომაც მას გარიჟრაჟამდე სოხუმის წითური კატების კნავილი ლოკავდა. მთვარე პრეზიდენტის
კატაზე გავდა. თქვენ მოისმინეთ ინსცენირებული ფრაგმენტები გურამ მოდიშარიას რომანიდან პრეზიდენტის კატა. მონაწილეობდნენ ზურაბ ყიფშიძე, ლევან ბერიკაშვილი, ლილი ხურიტი, ანა მატუაშვილი, ვახტანგ ნოზაძე, დათო ხახიძე, ნანა ხურიტი, მერაბ ბრეკაშვილი, გივი ჩუგუაშვილი, ნინო მენთეშაშვილი, მერაბ ოლბაია, სოსო ხაინდრავა. რეჟისორი ზურაბ კანდელაკი. ხმის რეჟისორი ბაკო ხვიჩია. საქართველოს რადიო 2019 წელი.